ნათია იორდანიშვილი და ჩვენ ვიმყოფებით სოფელ დაბასთან, ბორჯომის ხეობაში, სადაც უკანასკნელი ათწლეულების განმავლობაში ყველაზე მასშტაბური ხანძრები ჰქონდა 2008 წლის აგვისტოს მოვლენების დროს და შემდეგ უკვე განმეორებით 2017 წელს. 950 ჰექტარზე მეტ ფართობზე გავრცელდა ხანძარი ამ დროს და სრულად განადგურდა სწორედ ეს ტერიტორია სოფელ დაბასთან 250 ჰექტარზე. ჩვენ აქ დავკარგეთ უნიკალური საკურორტო ზონის ტყეები, შერეული ტყეები, რომლებიც ნაძვისა და სოჭისგან შედგებოდა. 2013 წელს დაიწყო აქ ტყის აღდგენის ღონისძიებები, მრავალი ადამიანის შრომა და მონდომების შედეგად. ჰქონდა შედეგები, თუმცა 2017 წელს განმეორებითმა ხანძარმა ასევე გაიმეორა ძველი ხანძრის პერიმეტრი და განადგურა ახლა უკვე მეტყევების შრომის შედეგი გახარებული ნერგების სახით. აი ამ ფერდობზე ეს უკვე განმეორებითი ხანძრის შედეგად დაზიანებული ფართობია, სადაც გაშენებული იყო მრავალი სახეობის ნერგი. თუმცა ჩვენ მაინც მოვახერხეთ ის, რომ ჯამში 600 ჰექტარზე მეტ ტერიტორია მოვიცავით ტყის აღდგენის კომპლექსური ღონისძიებებით. დარგული იქნა 350,000-ზე მეტი ნერგი, მათ შორის პირველი ნერგი, აი ესეთი პატარა 2013 წელს დაირგო ამავე ხეობაში და ჩვენ გაჩვენებთ დღეს რა მდგომარეობაშია და ასევე განხორციელდა ბუნებრივი განახლების ხელშეწყობის ღონისძიებები 400 ჰექტარზე მეტ ფართობზე. მიუხედავად ამ შედეგისა, სამწუხაროდ ჩვენ ვიცით, რომ აქ ტყე ათეულობით წლების შემდეგ დაბრუნდება. უკვე ჩანს ნარგავები შორიდანაც, ეს ძალიან კარგია, მაგრამ სრული ეკოსისტემის აღდგენას, რომლის განადგურებასაც ადამიანის დაუდევრობით თუ სხვა და ძირითადად ადამიანის დაუდევრობით საათები კი არა და წუთები სჭირდება, ჩვენ ათწლეულებით ველოდებით. მაგრამ მაინც კარგია ის, რომ შედეგები გვაქვს, ეს ტერიტორია ახლა უკვე აქტიური მონიტორინგის ქვეშაა. ჩვენი მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ხანძრამდე არსებული ბუნებრივ ტყესთან მიახლოებული ეკოსისტემა მივიღოთ და ამის ნიშნები ამ ტერიტორიაზე უკვე საკმარისია. 2013 წელს დარგული პირველი ნერგი ამ ტერიტორიაზე და ეხლა უკვე ამხელა.